რეგიონული განვითარებისა და ინფრასტრუქტურის მინისტრი დავით ნარმანია და გაერთიანებული წყალმომარაგების კომპანიის დირექტორი არჩილ ცაბუტაშვილი კიევში პირველი საერთაშორისო ბიზნეს-კონფერენციაში უკრაინა და პარტნიორების მონაწილეობის მისაღებად გაემგზავრნენ. აღნიშნული ბიზნეს-კონფერენციის მიზანი ძალების გაერთიანება ურთიერთსასარგებლო თანამშრომლობისა და გლობალური ეკონომიკური კრიზისის უარყოფითი ზეგავლენის დაძლევის გზების ძიება იქნება. ნება საუბარი იმ ფინანსურ წყაროებზე, საზრდლობებზე, რაც სოფლიოში აპრობირებულია ინფრასტრუქტურაში ინვესტორების თვალსაზრისით. გარდა ამისა, ცალკე მექნება შეხვედრა კოლეგა მინისტრთან, რომელთანაც ვისაუბრებთ ურთიერთ თანამშრომლობის საკითხებზე, მათ შორის ჩვენთვის მნიშვნელოვანია ის გამოცდილება, რაც არის დაგროვებული უკრაინაში ინფრასტრუქტურული პროექტების მართვასთან დაკავშირებით, იმიტომ რომ უკრაინას საქართველოს